მოკლედ ტრეილერი ბიზმ ზღოლებს რაც შეეხება ამიტომ და მაგათთან დაკავშირებით მე ლაპარაკა, იცი? მაქვს ვიდეო გადაღებული და ეს ტრეილერი ბიზმ ზღოლები რო ჩამსკრივებულები არიან რა, გაჩერებულები. ზოგი ღორია რა და ყრის და ხედავს რო ნაგავია გადაყრილი და აი ფეხებზე იკიდებს რა და ყრის რა. ზოგი არაკეთებს მაგას ახლა რა. ვისაც გათავისებული ეგ და იცის რა არის სიბინძურე, ის არ ყრის. მაგრამ როგორც ვიცი, ეგენი რაღაცა გადასახადებს იხდიან, რომ ეს ყველაფერი მილაგდეს რა. ხო და ამ შემთხვევაში აი ეს ქალაქის პრობლემები რო ჩდება დაბინძურებასთან დაკავშირებით, აი გეხვეწებით და ამიხსენით რა, ვის ეხება ეგ დასუფთავება და ის დალაგება. თუ თბილისთან ახლოს არის, ოკეი, ესე იგი თბილისის მერიას ეხება. და თუ რაიონი არის კონკრეტული, იმ რაიონის მერიას ან მუნიციპალიტეტს ხო ეხება რა. და ეს ხო ანუ გადაღებული მაქვს რომ პატრულიც მაგ მძღოლებს აკონტროლებს რა, გაჩერებულები რომ არიან. ხო, რაღაც წესებს იცავენ ეთყობა და ავი ღმერთმა გაუმარჯოს კაცს ყოველას თავის საქმეში. ხოდა ჩემი საქმეც კიდე ეს არის რა. ხო თქვენ სახელმწიფო თანამშრომლები რო ხართ, სახელმწიფო სტრუქტურა რომ არის და რო თქვენ გეხებათ ეს რა და რო გრჩებათ და რო გონია რომ საქმე კეთდება, მე გეუნები არ კეთდება მეგობარო, მართლა არ კეთდება. ხოდა ხალხი რო გადასახადს იხდის, ამიგე და ის რო ბინძურდება, ისი სწორედ უბანის საერთოა, ქალაქის საერთოა, საერთო რომ არის ბიჭო და შენ თუ აბინძურებ, ხო, სხვა წუხდება შენი დაბინძურებით, გამიგე და ეს საერთოა თუ არის, ხო, ის საერთო ის აზრი არის, რომ არ უნდა დააბინძურო. ხო, მე გადასახადებს ყველა და არ ვიხნე მოკიდონ ხელი და გაიტანონ. კი ბატონო, ხო ხედავ არ გააქვს და რა ვქნათ ახლა მე და შენ? ანუ ჯიბში ჩაუდგეთ, ვიღაც ეს მოდი რა გადაეჩვიე შენ რა, გადაყრას. ხო, იმაშიც გეთახმები, რომ ურნები უნდა იყოს. აი მართლა 50 მეტრაში უნდა დაგიდოს ადამიანმა, გამიგე და თქვენ მერიას მოგმართავთ რა, რომ ამით სამუშაოც გექნებათ და სახელსაც მოიხვეჭავთ, რომ აკეთებთ, ხვდები? და ვასწავლოთ, რომ არ დააბინძურონ. აი ეს გაიაზრეთ რა თქვენ თანამშრომლებმა რა. მე მგონი კაი აზრია, რომ აი ეს რაღაცა გააკეთოთ და გააკონტროლოთ რა. რა ვიცი, რა ხალხი რაში იხდის მართლა ფულს, ვერ ხვდები. საღორეში? ზაღლიშვილი ვიყო. ამას წინათ გავიხსენე, რამდენი წელი გავიდა. დაახლოებით 2002-დან 2003-დან, რაც უფრო მე დაიწყო ეს პლასმასის ჩუბჩლებში ჩამოსხმა და პლასმასის ჩუბჩლები. ესე იგი, დაახლოებით 20-21 წელს უკან. აი, მანამდე განარბინძურდებოდა, მაგრამ მაშინ ხალხი ერეოდა მაგ დაბინძურებას და ეხლა იმდენი მოაწვა და იმდენად გაღორდა ეს სიტუაცია და თქვენ კონტროლი მითონ რაღაცას რო აკონტროლებთ, მითონ რაღაცას რო ასუფთავთ, ფეხებზე დაიკიდეთ, გამიგე ხალხი მაინც ღორია, ვერ ითავისებსო. ე ბიჭო, დააჯარიმე ბოლო-ბოლო რა. რაღაცა ქენი, დააკისრე ის ჯარიმა ბოლო-ბოლო და ტრაქში გაურჭე ის ჯარიმა ბოლო-ბოლო და მერე მიხვდება რომ აღარ უნდა დაყაროს, კაცო. ზოგ-ზოგი ერთემა თუ გავითავისეთ, როგორ იმ ვიღაცამ არ უნდა გაითავისოს რა, გაატრაკა ბოლო-ბოლო საქმე, ვერ გავიკე. და თქვენს მიხედეთ ბოლო-ბოლო რა, გეხოწებით თო. ხალხი რაში იხდის იმ გადასახადებს? სულადობით რომ არის იმენ აღწერილი. თვითონ სულზე რო კონკრეტულ რაღაც თანხას რო იღებთ გადასახადს, იქიდან გამომდინარე გეუნები თქვენ იღებთ მაინც მაგ გადასახადებს. ასე რომ ვარდებულები ხართ, რომ თქვენ ამას მიხედოთ, ამ დაბინძურებულ პრობლემას მიხედოთ და მოიფიქროთ რაღაცა, რომ ხალხს ვასწავლოთ წესიერება.